მე ვარ ტაბარეკ ერაყიდან. მე და ჩემი ოჯახი ჩამოვედით საქართველოში ლტოლვილის სტატუსით, იმიტომ რომ ჩემი ქვეყანაში არსებობს ომი. ალბათ 10 წლის შემდეგ ამ სახელზე მეძახებიან გოგონა, რომელიც ნემსის ყურში გაძრ. მე ჩემ ცხოვრებაში ომის გამო სამი ადამიანი დავკარგე. Ორი არის ოჯახის წევრი და მესამე არის ჩემი მეგობარი, რომელიც გახდა ძალიან ცნობილი სახელი მთელ სამყაროში და ეძახიან Freedom Man. განსაკუთრებით მახსოვს იმ ომიდან 2007 წელს 6 წლის ბავშვი ვიყავი, როდესაც ჩემი ბიძა მოკლეს იმავე ქუჩაზე, სადაც ვცხოვრობდით ჩვენ. ეს ფოტო არასდროს არ წაიშლება ჩემი მახსიერებიდან. ჩემი ბიძის მოკლის შემდეგ ძალიან ბევრ ქვეყნებში ვიყავი მშვიდობას მოძებნაში. საქართველოში რომ ჩამოვედი, 13 წლის შეშინებული გოგო ვიყავი, მაგრამ ყველა ვარიანტში ვცადე რომ ვისწავლო ქართულ სკოლაში. თავიდან პირველი 2 წელი იყო ძალიან ძნელი ჩემთვის. არასდროს არ დამავიწყდება ჩემი მოსწავლებლები, ვისაც ალბათ ხედავენ ამ ვიდეოს დღეს, ძალიან დამიხმარა. მე 9 კლასში რო ვიყავი, ქართულ ლიტერატურას ვსწავლობდით. მაშინ გამიჩნდა კითხვა: შეუძლია თუ არა ლიტერატურა რომ გაერთიანოს სხვადასხვა კულტურის ხალხი და დაანგრიოს კიდელი მათ შორის? მაგ დროს ვცადე რომ მოვიძებნო ინფორმაცია, არსებობს თუ არა ქართული ლექსები ან ლიტერატურა თარგმნილი არაბულ ენაზე. იმდენად ცოტა იყო რომ არაბის საზოგადოებმა არც კი იცის ქართული ლიტერატურა. ჩემი აზრით რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი ლიტერატურის განძი. მაგიტომ გადავწყვიტე რომ გავაცნო ჩემი მეგობრები და არაბი მკითხველები, ვისაც მე ვიცნობ ქართულ ლიტერატურაზე. დაუგზავნე ჩემი თარგმნილი გალაქტიონ ტაბიძეს ლექსები და მისი ცხოვრების ამბავი. ძალიან მოეწონეს და იმ დღიდან პატარა-პატარა ლექსებს ვთარგმნიმე და გავუზიარებ სოციალურ ქსელებში ჩემი მეგობრებისთვის და არაბი მკითხველისთვის, რომ გავაცნო საქართველოს ლიტერატურა. ჩემი ქვეყანა ძალიან ჭირდება, როგორც ამბობენ, თავისუფალი ხმა. მე მომწონს ილია ჭავჭავაძე. ყველაფერი რასაც წერს ილია, ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს, როგორც ამბობენ ინგლისურად fighter. და აუცილებლად უნდა ვთარგმნო ზუსტად როგორც წერია ქართულ ენაზე. I hope that საქართველოს სახელმწიფო მომავალში მომცემს იმ შანსი, რომ ვიყო ან მოქალაქე, ან შემძლია რომ მუდმივად დავრჩები ამ ადგილზე. იმიტომ რომ მართლა არ შემძლია წარმოვიდგინო, რომ გავაგრძელო ჩემ ცხოვრება საქართველოს გარეთ. მე ვთვლი, რომ ორი სამშობლო მაქვს და ორი მახსიარება, ორი კულტურა, საქართველო და ერაყი.